ჩამოყრი და ისევ აიძულა. აი, იფიქრა რომ ყველა. ეხლა ხან სულ რაღაც ერთი კვირის წინ ვიყო. გამუშაოთ, აბა. დღეს სარტიჭალაში კიდევ ერთ სპორტულ დარბაზს, სპორტულ კომპლექსს ჩაეყარა საფუძველი. ეს იქნება სარტიჭალის ძიუდოს დარბაზი. მოგეხსენებათ, რომ ამ ხრის, ჩვენი მხრის ხალხი ძალიან სერიოზული სპორტსმენები არიან. მათ არაერთი მედალი აქვს მოპოვებული ჩემპიონატებზე და რადგან აი ესეთი ნიჭიერი ახალგაზრდობა ყავს, აუცილებელია რომ სწორედ აქ ესეთ დიცოფლებში და შემდეგ პერიფერიებშიც უფრო მეტი სპორტული კომპლექსები იყოს, სპორტული დარბაზები იყოს, რომელიც საშუალებას მოგცემს რომ ჩვენ არა მარტო აქ ლოკალური საქართველოს ჩემპიონატები, არამედ საერთაშორისო ტურნირები ჩავატაროთ და ეს დარბაზი სწორედ იქნება, ეს იქნება სპორტული კომპლექსი ორი ტატამით და მე მჯერა რომ აქ უამრავი სპორტული დიდი ჯილდოთი დამხელდამშვენებული ჩვენი სპორტსმენები გაიზრდებიან.